PMG. რამდენად რეალისტურია მიწისზედა მეტროს გაკეთება იმ ვადებში, იმ თანხებით და გამოცდილებით, რაც დღევანდელ რეალობაში ქვეყანას გააჩნია. ალბათ ეს კითხვა გუშინდელი განცხადებების შემდეგ ბევრს დაებადა. სწორედ ამიტომ აღნიშნულ საკითხზე და ზოგადად ქალაქის სატრანსპორტო განვითარებაზე საუბარს სტუმართან ერთად გავშლით, რომელიც ჩვენი მობილური საშუალებით ჩაგურთება. საუბარი არის გიორგი ბაბუნაშვილზე, ურბანული ლაბორატორიის ხელმძღვანელზე. იგი აქამდეც არაერთხელ ყოფილა ჩვენს ეთერში და სატრანსპორტო ქაოსისა თუ პერსპექტივების შესახებ ბევრჯერ გვისაუბრია. მას ასე გიორგი ბაბუნაშვილს მივეს სამები, რომელიც როგორც ვიციანა უკვე შეგვიძლია ჩავთოთ ჩვენთან. კი, რომელიც საცობიდან გვიერთდება თბილისის შუაგულიდან. საკმაოდ საინტერესო არის, რომ გიორგი საცობიდან დაგვიდასტურა. გიორგი, მოგესალმებით. გამარჯობა. ბევრი საინტერესო სატრანსპორტო პრობლემების გამო ვერ შემოგიერთ. საკმაოდ სიმბოლური არის შენი საცობში გაჭედვა და იქიდან პირდაპირ ეთერში მოხვედრა. გიორგი, რამდენიმე მიმართულება იყო გუშინ ნახსენები? ერთის მხრივ ელექტრომობილები ძალიან აქტიური ბაზარზე გამოჩენა, უბრალოდ მომხმარებლებში შესვლა და მეორე ეს იყო მეტროს ახალი სადგურები. მინდა ჯერ გუშინ ამ განცხადებების შენეული შეფასება მოვისმინო, იმიტომ რომ ბევრ საკითხთან დაკავშირებით, აი ჩვენი სტუმრების წინა ბლოკებიდან სხვისომდენ კითხვებს რა სინამდვილე რა იყო, იმიტომ რომ ბევრ სხვადასხვა ინტერპრეტაცია მოყვა ამ განცხადებებს. შენ რა გაიგე, როგორი იქნება გეგმა? კი ბატონო, თვითონ მიზნები რა თქმა უნდა ძალიან კარგად ჟღერს ამ პოლიტიკის შედარებით უფრო ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტზე გადასვლა და მგზავრებისთვის ისეთი კომფორტული და უსაფრთხო შესაძლებლობების შექმნა, როგორიც არის მეტრო. მაგრამ როგორც ამბობენ, ასე დაშმაკი დეტალებშია, ხო? ანუ რა ფორმით, რა ტექნოლოგიებით ვაპირებთ ამ ცვლილების განხორციელებას, ეს ჯერჯერობით არ ჩანდა ამ სარეკლამო ვიდეოში და ამ სიტყვაში, რომელიც გუშინ წარადგინეს. ჩვენ გაგუჩნდა გარკვეული კითხვები, პირველ რიგში სწორედ მეტროს პროექტთან დაკავშირებით. ანუ პირველი კითხვა არის, თუ რა პრინციპით შეირჩა ეს მიმართულება მეტროს განვითარებისთვის პრიორიტეტულად. როგორც ვიცით, მეტრო არის ყველაზე მაღალი გამტარუნარი მოძრავი მქონე ტრანსპორტი, რომელსაც იყენებენ ყველაზე დაბირთულ სატრანსპორტო არტერიებში. ანუ სადაც ასეთი მოთხოვნა, ასეთი რაოდენობა მგზავრობის არ არის, ასეთ შემთხვევაში მეტროს გაყვანა არ არის მიზანშეწონილი. ეს არის უბრალოდ თანხების არარაციონალურად გამოყენება და სხვა ალტერნატივებიც არსებობს. მაგალითად, ტრამვაი, ჩქაროსნული ავტობუსი, იგივე ბარსლაინები და ასე შემდეგ, ხო? თუმცა თუ შეგვიძლია ასეთი კუთხიდან მე შევეცდები, რომ რამდენიმე მიმართულებით დავინახოთ ეს ინიციატივა. ერთის მხრივ უკვე არსებული ინფრასტრუქტურის დასრულება, რომელიც არსებობს ამ ნაწილში, თან მიწისზედა მეტროსთან დაკავშირებით, რა თქვა, სხვა უბნებისგან განსხვავებით ამ ნაწილში რომ დაუშვათ ის შესაძლებლობა, მე არ ვარ ამ ექსპერტი და სრულად არ ფლობ ინფორმაციას, რომ ანუ მიწისქვეშა მეტროს რეალურად ასტრონომიული თანხები ჭირდება გასაკეთებლად და მიწისზედა მეტროსთვის შედარებით ხელმისაწვდომი შეიძლება იყოს პროექტის განხორციელება. კი ბატონო, ესე იგი, რაც შეეხება არსებულ ხაზებს, როგორც ამ ვიდეოკლიპში ჩანს, თუმცა რა თქმა უნდა ვიდეოკლიპი ეს არ არის საბოლოო ინსტანცია, ხო? ამიტომ გვინდა ჩვენ დამატებითი ტექნიკური ინფორმაცია. ნუ ჯერჯერობით რაც შეგვიძლია ერთი შეხედვით მიხედოთ. ეს ხაზი მიყვება და იყენებს კინიცის არსებული ანდაქს სამგორიდან ბილომბე. გარდა ამისა, ნახსენები იყო შემოვლითი კინიგზის ფარგლებში გაწეული სამუშაოს გამოყენება, ეს არის მეორე ლიანდაგის დამატების შესაძლებლობა, თუ წვილი პარალელური ლიანდაგი იყოს და შეხოდრო მიმართულებებმა იმოძრაონ. და ამაზე, ნუ გაშვება მეტროს მატარებლებს. კითხვა ჩდება იმასთან დაკავშირებით, რომ რა ტიპის კვების და სიგნალიზაციის სისტემას გამოიყენებს ეს მატარებელი, იმიტომ რომ მეტროს და რკინიგზას საერთო აქვს მარტო ლიანდაგის სიგანე. ყველა სხვა დანარჩენი სისტემა არის შეუთავსებელი ერთმანეთთან, გამორიცხავს ერთ ლიანდაგზე რკინიგზის და მეტროს გადაადგილება. გიორგი, შენ მე გუშინ შენი სტატუსი წავიგითხე Facebook-ზე ამ თემასთან დაკავშირებით და კიდე ერთი ნაწილი იყო კახეთის სარკინიგზო სისტემასთან შედარება და შენ ასეთ რამეს ამბობდი, რომ ამ ახალი ხაზის გაკეთების შემთხვევაში კახეთის სარკინიგზო სისტემა მოწყდება მთლიანად, ასე ვთქვათ, თავის ფუნქციასაც ახლა გააჩნია. აი ამ მეტრო შეუთავსებელია ეს ორი. ხო, რამდენი ეს მიმართულებაც რო გავშალოთ და მაყურებელს კარგად აუხსნათ, რას გულისხმობდი, ასე ვთქვათ, აი ამ პრობლემის ქვეშ.
ეს პრობლემა გამომდინარეობს სწორედ რკინიგზის და მეტროს მატარებლების შეუთავსებლობიდან ერთლიან დაქზე. ის მონაკვეთი, რომელსაც ახლა ვაძლევთ ამ ახალი პროექტის მიხედვით მეტროს სამგორიდან ლილომდე, ეს არის კახეთის რკინიგზის შემადგენელი ნაწილი. ეს არის მონაკვეთი, რითაც კახეთის რკინიგზა უკავშირდება დანარჩენ საქართველოს რკინიგზის ქსელს. თუ ჩვენ ამაზე გავატარებთ მეტროს მატარებლებს და მოახდენთ ამ მონაკვეთის ისე მოდერნიზებას, რომ მასზე მეტრო მიაროს, მასზე რკინიგზის მატარებელი ვეღარ გაიგდეს, შესაბამისად კახეთის მიმართულება აღმოჩნდება სრულიად მოწყვეტილი. ის დღესაც არ გამოიყენება, მაგრამ აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, იმიტომ რომ არის რეგიონი, რომელშიც არის საქართველოს ერთ-ერთი მთავარი ესეთი საექსპორტო პროდუქცია, იწარმოება ღვინო და აქვს ტურისტული პოტენციალი, ხო? ასე რომ მისი აღდგენა, რა თქმა უნდა, მომავალში პერსპექტიულია. ჩვენ თუ მეტროს გავატარებთ, ეს უკვე შეუძლებელი გახდება, მომავალში მოხდება ეს მიმართულება საქართველოს რკინიგზას. არის გამოსავალი. არსებობენ სპეციალური ტრამვაის მატარებლები, რომელსაც შეუძლია და ხელს არ უშლის რკინიგზის მატარებელს გადაადგილებას, ანუ შეუძლია იმლიან ტაქსე იაროს ამ ტრამვაის მატარებელმაც და რკინიგზამაც. გარდა ამისა, სწორედ ასეთი ტრამვაის შემადგენლობები უფრო მიზანშეწონილი იქნებოდა, უფრო იაფიდაჩდებოდა, ვიდრე მეტროს ინფრასტრუქტურა. რადგან ფასი ახსენე, მე მინდა იმ დასახელებულ 90 მილიონზე წვიკითხო. ასტრონომიული თანხები ვახსენე და სიმართლე გითხრათ, მიწის ზედამეტროსთან დაკავშირებით გათვლები არ მინახავს, თუმცა ჩვენ სავაეთერში, როდესაც ვაჟა-ფშაველაზე ბოლო მეტროსადგურის მშენებლობასთან დაკავშირებით წარმოადგენელი საუბრობდა, ძალიან დიდ რიცხვებს ასახელებდა, იყო 13 მილიონამდე. კი, მარტო 90 მილიონი თვითონ ვაჟას გაჩერება, თუმცა მე გულისხმობ კილომეტრის გაკეთება იმისთვის, თუ ახალ თქვათ მეტროს ხაზს გავაკეთებ. 30 მილიონამდე ჯდება, როგორც საბაზრო ფასი. 80 მილიონი დოლარი ჯდება 1 კილომეტრის გაგრძელება, ალბათ მიწის ქვეშ მეტროს. მიწის ქვეშ, აი მიწის ზედასთვის რამდენად საკმარისი შეიძლება იყოს 90 მილიონი, თუ გავითვალისწინებთ, რომ თვითონ ვაგონებისათვის, როგორც დედაქალაქის მერმა ახსენა, 30 მილიონი იქნება აქედან დაახლოებით განსაზღვრული. კი ბატონო, იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ გამოვიყენებთ არსებულ სარკინიგზო ინფრასტრუქტურას, ცოტა მე გამიჭირდება ახლა ამაზე თქმა, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ტექნიკური დეტალები არ არის ცნობილი. ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ღირებულებაზე იმას, თუ რა კვების სისტემას ავირჩევთ და რა სიგნალიზაციის სისტემას. როგორც თქვი, თუ ავირჩევთ მეტროს სისტემას, რომელიც მატარებელს, რკინიგზის მატარებელს გამორიცხავს, მაშინ ეს დაჭდება უფრო ძვირი, იმიტომ რომ ძირეულად უნდა გადაკეთდეს. თუ ავირჩევთ ტრამვაის მატარებლებს, რასაც საუბრობ დემატერ კარლსრუეში არის ასეთი ტრამვაის სისტემა, რომელიც შეუძლია ქალაქის შიგნითაც იმოძრაოს ტრამვაის ლიანდაგებზე და რკინიგზის ხაზებზეც. ის არ საჭიროებს რკინიგზის გადაკეთებას და მასში რაღაც დიდი მასშტაბის ინვესტიციას. თუ ასეთ სისტემას ავიღებთ, მაშინ ეს გაცილებით უფრო იაფი დაჭდება და შეიძლება 90 მილიონ დოლარზე იაფიც დაჭდეს, იმიტომ რომ ძირითადად მოძრავი შემადგენლობა და გაჩერებები იქნება მოსაწყობი, რომელიც ახლა მიწისზე არც ისე ძვირია, როგორც რა თქმა უნდა მიწის ქვეშაც ადგური. იონია, ამ კითხვის გარეშე ვერ გაგი შევ თეთრიდან, აი ეს უკანასკნელი ინიციატივას და ზოგადად რო ავიღოთ ბოლო პერიოდის ინიციატივები, როგორ შეაფასებ შენ ქალაქის სატრანსპორტო პოლიტიკას და მის განვითარებას, მოკლედ რომ შეგვიჯამო, აი ამ ახალი ინიციატივების ქვეშ როგორი არის? მიდის ეს რაღაც დაგეგმილად სტრუქტურულად ამას გავაგრძელებინებ. და იმის გათვალისწინებით, რომ თვითონ მერიაც გუშინ აქტიურად ცდილობდა ყურადღება საზოგადოების იმისთვისაც მიექცევინებინა, რომ ელექტროავტობუსებზე ძალიან დიდი თქვათ ყურადღება არ ათმობილი და კონკრეტულ თარიღ ასახელებს დედაქალაქის მთავრობა, რომ აი ამ პერიოდისათვის ავტობუსების და მიკროავტობუსების კვლევის შედეგებს ველოდებით, უნდა იყოს თუ არა საერთოდ. აი ეს ყველაფერი შენ რისი თქმის საშუალებას გაძლევს? მთლიანობაში რა შეაფასო? მიზნები მთლიანობაში რა თქმა უნდა სწორია, თუმცა არის რამდენიმე სერიოზული ხარვეზი ის, რომ საერთოდ არ არის გათვალისწინებული ტრამვაის პოტენციალი და საუბრობთ მეტროზე, რომელიც გაცილებით უფრო ძვირად ღირებულია და ტრამვაის, რომელიც უფრო იაფიჭდება და დაახლოებით იგივე ფუნქცია შეიძლება შეასრულოს ქალაქში, ამას ვივიწყებთ. არ ჩანს სამწუხაროდ ისეთი სატრანსპორტო თეთრი ლაქების დაფარვის კონცეფცია, როგორც მართლა
მიდიდი რომი როგორ უნდა შეუერთდეს დანარჩენ თბილისს, რომელიც დღეს ძალიან მიუწვდომელია ტრანსპორტის მხრივ. არის კი ბატონო, რაც შეეხება ავტობუსების განახლებას და მათ შორის ჰიბრიდულ და ელექტროავტობუსების შემოყვანას, ამას რა თქმა უნდა მიეცალნებით, შეუძლებელია ეს რაღაც უარყოფითად აღვიქვათ. აი ეს ბოლო ინიციატივა მეტროს, რაც შეეხება ფრთხილად იქნები შეფასებებში, სანამ უბრალოდ ჯერჯერობით უფრო მეტი კითხვა მაქვს ვიდრე პასუხი, სანამ ეს ტექნიკური დეტალები არ იქნება ცნობილი, მაგრამ ერთ ძალიან მნიშვნელოვან რამეს გაუსვევდი ხაზს. ამ მასშტაბის პოლიტიკის დაგეგმა ვერ იქნება, რა თქმა უნდა, შეცდომებისგან თავისუფალი, თუ ის ფართო განხილვის საგნად არ იქცევა. რა თქმა უნდა, პრობლემა იყო თბილისის შემთხვევაში. ანუ შემდეგ როდესაც საბოლოო პოლიტიკა შეიმუშავებს მთავრობა, ასე თქვა, და მის დაქირავებული კონსულტანტები და ამას შემდეგ დავშოთ რაღაცა კრიტიკა ხდება, მათ ცოტა წინ რო აი თითქოს რატომ, მაგრამ ამ ყველაფრის არიდება შეიძლება ხოლმე შემცირება, თუ ეს თვითონ პოლიტიკის შემუშავების პროცესი იქნება გამჭვირვალე, ღია და ექნება სხვადასხვა მოსაზრებების გამოთქმის საშუალება, ნუ სხვადასხვა სხვა საზოგადოებრივ ჯგუფებში თუ ამ საკითხზე მომუშავე ადამიანებს. და კიდევ ერთი, რუსთავის მეტროსთან დაკავშირებით ვიკითხო, მართალია ამის ტექნიკური დასაბუთების დოკუმენტს ჯერ წლის ბოლომდე სვაპირებთო? ხო, ანუ ჯერ თვითონ დოკუმენტთან დაკავშირებით გუშინი თქვა, რომ არ არსებობს და უნდა მოკვლევა ჩატარდეს. ნუ დანარჩენის დოკუმენტაცია ჯერ არ გვინახავს, მაგრამ მაინც თქვენ რა შესაძლებლობას ხედავთ რუსთავის მეტროთი თბილისთან დაკავშირების? მიწისზედა მეტრო მაყურებელს უკვე დაკავშირებს. აქ კიდე უფრო ბუნდოვანია საკითხი. სხვათაშორის კვლევას რაც შეეხება მეტროს პროექტიც, ისე წარგდა თითქოს ამაზე კვლევა ჩატარებული ყოფილიყო, არ არის ჯერ ამაზე კვლევა დასრულებული. გუშინ მერმაც ახსენა, რომ წლის ბოლოს დასრულდება სისტრასკულა, მაგრამ ნუ ეს არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მთავარი არის ის, რომ ორ ქალაქს შორის დასაკავშირებლად მეტრო როგორც წესი არ გამოიყენება. გამოიყენება ის მარტო ისეთ შემთხვევაში, როცა ორი ქალაქი იმდენად ებმის ერთმანეთს, ანუ განაშენიანება, რომ მეტრო მოძრაობს მთელი მისი მარშრუტის მანძილზე, თქვათ რაღაც ურბანულ არეალში და შუალედური სადგურებით ჩვეულებრივად დათვისვით გამოიყენება. როდესაც არის ორი წელი და მათ შორის ფაქტიურად არ არის მგზავრთა ნაკადის რაღაც სხვა წარმოქმნილი წერტილები, ანუ არის რუსთავი, არის თბილისი, თითქმის არაფერი არ არის მათ შუაში, ნუ აღარ ფონიჭალა არის თბილისის დასაწყისში, ხო? ასეთ შემთხვევაში ჩვენ ძალიან დიდ კაპიტალურ ხარჯს ვდებთ ამ მეტროს დიდი სიგრძის ხაზის მშენებლობაში და ვიყენებთ მის რეალურად მხოლოდ ორ წელს, ხო? თავი და ბოლო. ასეთ შემთხვევაში ასეთი კაპიტალდაბანდება არ არის მიზანშეწონილი, ჯობია გამოიყენო არსებული სარკინიგზო ინფრასტრუქტურა და როგორც მთელი ევროპა იყენებს, კი არ გამოიგონოთ აქ ველოსიპედი და საქალაქთაშორისო მეტრო შექმნათ, არამედ გამოიყენოთ ისაც ევროპაში იყენებენ, ეს არის სწრაფი საგარეუბნო მატარებლები, ეს არის ისეთი ჩქარი და მსუბუქი მატარებლები, რომლებიც მცირე ინტერვალით მოძრაობენ და შეუძლიათ იგივე რაოდენობის მგზავრებიან ზოგჯერ უფრო მეტიც გადაიყვანონ ვიდრე მეტრო, მაგრამ ასეთიროებენ კვების სისტემის შეცვლა სიგნალიზაციის და აი ამაზე კაპიტალ დაბანდებს. ფაქტია, რომ რუსთავის მიმართულებით არსებულ პერსპექტივებზე და ყველაზე მეტი კითხვა ჯერჯერობით აქვს. რომელიც როგორც მერი აღიადა ღია და ამბობს, ჯერ თავადაც არ აქვს კონკრეტული პასუხები. რაც შეეხება თბილისის მეტროს, ამაზე თბილისის მერის მოადგილე გუშინ საქმის კურს ეთერში საუბრობდა, რომ მართალია კვლევა დასრულებული არ არის, მაგრამ ისინი ეტაპობრივად იღებენ ინფორმაციას და ცდილობენ, რომ ეს გეგმები სწორედ ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით იყოს და მორგებული იყოს ამ ხედვასთან დაკავშირებით. ნებისმიერ შემთხვევაში სრული დოკუმენტაცია, როდესაც ამ კვლევის შედეგების გვექნება და გვეცოდინება რა ხედვებით არის ის კომპანია წარმოდგენილი და რჩევებით, რომელსაც კვლევა დაუკვეთა თბილისის მერიამ, რა თქმა უნდა ადგილობრივი ბიუჯეტის თანხებით, ძალიან საინტერესო იქნება ყველა დეტალის გაშლა. მადლობა გიორგის, მას დარწმუნებულია, რომ კიდევ ბევრჯერ უმასპინძლებთ სტუდიაში. იმედია, გიორგი ბაბუნაშვილი ურბანული ლაბორატორიის ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი სატელეფონო ჩართვით საცობებიდან გამომდინარე. მადლობა მას ჩართვისთვის. კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ამ თემასთან დაკავშირებით, ნამდვილად ძალიან საინტერესო გეგმასთან და პერსპექტივასთან დაკავშირებით, გვაქვს სურვილი, რომ მერისაგან კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია მივიღოთ.